თვითმართველობა უნდა შექმნილიყო საქართველოში, მაგრამ რეალურად ვიღებთ მართველობას და არა თვითმართველობას და გეტყვით რა არის ამის მიზეზი. მაგრამ მანამდე მინდა ცალსახად თქვა, რომ ამ გაუგებრობის, ამ დაბნეულობის ავტორი არის დავით ნარმანია, რომელმაც ეს კანონი შექმნა, რომელიც ვერავერ გაიგო თუ რა შინაარსის არის და მეორე ასევე პასუხისგებლობა აქვს დავით უსუფაშვილს ამ საკითხთან დაკავშირებით, არჩეულ განგებლებს და მერებს თავზე ასვავენ გუბერნატორს, რომელიც მიიღებს მართლმსაჯულ გადაწყვეტილებებს. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, არჩეული განგებლები და მერები შეიძლება ყოველგვარი კონკრეტული მიზეზის გარეშე გადააყენოს საკრებულომ, რაც ასევე არის თვითმართველობის მნიშვნელოვანი ფუნდამენტური საფუძვლის დარგი.